ჩვენ ვაგრძელებთ საუბარს ძალის გამოყენების შესახებ ლექციაზე. ჩვენი ლექცია ზოგადად ეხება ძალის გამოყენების მარეგულირებელ ნორმებს საერთაშორისო სამართალში. ეს არის ლექციის მეორე ნაწილი. ლექციის პირველ ნაწილში ჩვენ ვისაუბრეთ ძალის გამოყენების ზოგად აკრძალვაზე. ვისაუბრეთ ძალის გამოყენებაზე როგორც კონვენციურ და როგორც ასევე როგორც ჩვეულებით სამართლის ნორმაზე. განვიხილეთ გაეროს წესდების მუხლი, რომელიც აღნიშნულ საკითხს არეგულირებს და ასევე გარკვეულწილად შევეხეთ გარკვეულ ძალის კატეგორიებს, რომლებიც ამ საკითხთან მიმართებაში რელევანტურია. კერძოდ, ჩვენ ვისაუბრეთ ძალის ისეთ კატეგორიებზე, როგორიც არის რეტორსია და რეპრესალია. განვიხილეთ განსხვავება ამ ძალის ორ კატეგორიას შორის და ვისაუბრეთ მათ მართლზომიერებაზე. და ასევე ჩვენ წინა ნაწილში გარკვეულწილად დავფარეთ ამ რეტორსიასა და რეპრესალიასთან დაკავშირებული სამართლებრივი რეგულაციები. ლექციის ამ ნაწილში ჩვენ უკვე გადავდივართ თავდაცვის უფლებაზე და ამ ნაწილს ჩვენ მთლიანად ფაქტიურად თავდაცვის უფლებას დაუთმობთ. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ თავდაცვის უფლება მოცემული არის გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წესდების 51 მუხლში. 51 მუხლი პირდაპირ ამბობს, რომ ნებისმიერ სახელმწიფოს აქვს, ესე ვთქვათ, თანდაყოლილი უფლება ინდივიდუალური და კოლექტიური თავდაცვის. ამ მუხლის მიხედვით თავდაცვის უფლება ხელშეუვალია და სახელმწიფოებს შეუძლიათ თავი დაიცვან, ესე ვთქვათ, როგორც ინდივიდუალურად, ასევე კოლექტიურად. უნდა აღინიშნოს, რომ მეცნიერთა გარკვეული ნაწილი მიიჩნევს, რომ 51 მუხლი წარმოადგენს ერთგვარ გამონაკლის გაეროს წესდების 2-4 მუხლიდან, ანუ ძალის გამოყენების ზოგადი აკრძალვიდან. და შესაბამისად მეცნიერთა ეს ნაწილი მიიჩნევს, რომ ძალის გამოყენების აკრძალვას არ აქვს აბსოლუტური ხასიათი. და მისგან გარკვეულ შემთხვევაში დაიშვება გამონაკლისები და მსგავს გამონაკლისებად ისინი განიხილავენ როგორც თავდაცვას, ასევე ჰუმანიტარულ ინტერვენციას და სხვა საკითხებს. თუმცა არსებობს მეცნიერთა მეორე ნაწილიც, რომელიც მიიჩნევს, რომ ძალის გამოყენება აბსოლუტური ხასიათის მქონეა და გაეროს წესდების 2-4 მუხლში მოცემული რეგულაცია აბსოლუტურად დამოუკიდებელი თვითმყოფადი ნორმაა, რომელიც განცალკევებით დგას, ხოლო რაც შეეხება თავდაცვის უფლებას, იგი ასევე დამოუკიდებელ ნორმას წარმოადგენს და იგი არ არის გამონაკლისი ძალის გამოყენების აკრძალვისგან, არამედ დამოუკიდებელი თვითმყოფადი ნორმა არის. ორივე ამ პოზიციას თავისი მიმდევრები ყავს და ამ მიმდევრებსაც თავიანთი, ანუ არგუმენტაცია გააჩნიათ ამ პოზიციებთან დაკავშირებით. ეხლა რომ დავუბრუნდეთ გაეროს წესდების 51 მუხლს, ყურადღება უნდა გავამახვილოთ შემდეგ საკითხზე. თვითონ გაეროს წესდების 51 მუხლში აღნიშნულია, რომ სახელმწიფოთა უფლება თავდაცვის წარმოიშობა შეერაღებული თავდასხმის შემდეგ. ანუ იმ შემთხვევაში, თუ განხორციელდება შეერაღებული თავდასხმა სახელმწიფოზე, ამ სახელმწიფოს აქვს ინდივიდუალური ან კოლექტიური თავდაცვის განხორციელების უფლება. 51 მუხლი რამოდენიმე მნიშვნელოვან ელემენტს შეიცავს. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს ის, რომ თვითონ ტერმინი inherent, რაც 51 მუხლში არის ნათქვამი და წარმოდგენილი, მიუთითებს ზოგადად თავდაცვის უფლების ჩვეულებით ხასიათზე. თავდაცვის უფლება, როგორც ესეთი, არსებობდა გაეროს წესდების მიღებამდე, ანუ 1955 წლამდეც რეალურად თავდაცვის უფლება არსებობდა და არსებობდა იგი როგორც ჩვეულებითი სამართლის ნორმა. თუმცა შემდგომ წესდების მიღებით, ანუ წესდებაში რეალურად მოხდა ამ ჩვეულებითი სამართლის ნორმის კოდიფიკაცია
და ეს ნორმა, ანუ უკვე კონვენციური ნორმის სახით მოგვევლინა. ამასთან უნდა აღინიშნოს ის, რომ ის ფაქტი, რომ ჩვეულებითი სამართლის ნორმა ასახულია ხელშეკრულებით სამართალში, სახელშეკრულება სამართალში სამშვიდობოში წესდებაში, რა თქმა უნდა არ გულისხმობს იმას, რომ თავდაცვა როგორც ჩვეულებითი სამართლის ნორმა არ განაგრძობს მოქმედებას, ანუ შეწყვეტა მოქმედება პირიქით. თავდაცვა როგორც ჩვეულებითი სამართლის ნორმა, რა თქმა უნდა განაგრძობს მოქმედებას და მას თავისი განვითარების დამოუკიდებელი, ანუ გზა გააჩნია. რომ მოვუბრუნდეთ 51-ე მუხლს, უნდა აღინიშნოს, რომ როგორც უკვე გითხარით, მუხლი საუბრობს შეარაღებულ თავდასხმაზე და ამბობს, რომ საჭირო არის შეარაღებული თავდასხმის მოხდენა იმისთვის, რომ თავდაცვის უფლების განხორციელება იყოს შესაძლებელი. უშუალოდ გაეროს წესდება არ საუბრობს იმაზე, თუ რა არის შეარაღებული თავდასხმა, ანუ რა ითვლება შეარაღებულ თავდასხმად. შეარაღებული თავდასხმის დეფინიციას ჩვენ პოულობთ ნიკარაგუას საქმეში, რომელიც გაეროს მართლმსაჯულების საერთაშორისო სასამართლომ განიხილა. და ამ საქმეში სასამართლომ დაადგინა, რომ შეარაღებულ თავდასხმა თავისთავში მოიაზრებს არა მხოლოდ რეგულარული სამხედრო ძალების მიერ საერთაშორისო საზღვრის მიღმა თავდასხმის განხორციელებას, არამედ ერთი სახელმწიფოს მიერ მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ შეარაღებული ბანდების, ჯგუფების და დაქირავებულების შეგზავნას, რომლებიც სხვა სახელმწიფოს შეარაღებული ძალების წინააღმდეგ ახორციელებენ გარკვეულ ქმედებებს, და ეს ქმედებები იმ ხარისხის და იმ სიმძიმის არის, რომ რეალურად უტოლდება რეგულარული შეარაღებული ძალების მიერ განხორციელებულ შეარაღებულ თავდასხმას. შესაბამისად, შეარაღებულ თავდასხმად იგულისხმება არა მხოლოდ ღია და აშკარა ქმედება სახელმწიფო შეარაღებული ძალების მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ, არამედ ფარული ქმედებაც. ანუ იმ შემთხვევაში, თუ ასახელმწიფო ბესახელმწიფოს ტერიტორიაზე შეაგზავნის შეარაღებულ ძალას და ბანდას, რომელიც ამ ბესახელმწიფოს ებრძვის, სახეზე გვექნება ას მიერ ბეს წინააღმდეგ განხორციელებული შეარაღებული თავდასხმა. რაც შეეხება იმას, თუ რა ტიპის ძალის გამოყენება არის შესაძლებელი შეარაღებული თავდასხმის დროს. გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წესდება არ საუბრობს იმაზე, თუ თავდაცვის უფლების დროს რა ტიპის ძალა შეიძლება იქნას გამოყენებული. ანუ წესდება ფაქტობრივად დუმს იმაზე, თუ რა ტიპის ძალა შეიძლება მიმართოს სახელმწიფომ, როდესაც იგი ახორციელებს თავდაცვის უფლებას. მაგალითისთვის, როდესაც ერთი სახელმწიფო მეორე სახელმწიფოს წინააღმდეგ განახორციელებს თავდასხმას, ესე ვთქვათ, და მაგალითად იერიშს მიიტანს ამ სახელმწიფოს ერთ ბორტზე. შეუძლია თუ არა ამ სახელმწიფოს საპასუხოდ მე თავდაპირველად იერიშის განახორციელებელი სახელმწიფოს მთელი ტერიტორია დაბომბოს. როგორც თავდაცვა, იმიტომ რომ პირველი ქმედება, ანუ პირველი თავდასხმა ამ სახელმწიფოს მიერ განხორციელდა. ანუ ამის შესახებ გაერთიანებული ერების ორგანიზაციის წესდება დუმს და არ იძლევა რაიმე კონკრეტულ გადაწყვეტას. ანუ იგი არ საუბრობს იმაზე, თუ რა კატეგორიის და რა ტიპის და რა მოცულობის ძალა შეიძლება იქნას გამოყენებული თავდაცვის უფლების განხორციელებისას. თუმცა ამ კრიტერიუმებზე, რომლებიც თავდაცვის უფლების განხორციელებისას უნდა იქნას გამოყენებული, საუბრობს ჩვეულებითი სამართალი. და კერძოდ კრიტერიუმების გაცნობის კუთხით მიზანშეწონილი არის ჩვენ განვიხილოთ Caroline ინციდენტი, ანუ მას Caroline case-საც უწოდებენ, თუმცა ეს არ იყო საქმე, ანუ ეს არ იყო საქმე, რომელიც სასამართლომ განიხილა. ეს იყო ინციდენტი, რომელიც 1927 წელს მოხდა. და ამ ინციდენტის დროს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დივანმა განსაზღვრა, რომ იმისათვის, რომ თავდაცვა ჩაითვალოს ლეგიტიმურად და იმისათვის, რომ თავდაცვის უფლება იყოს მართლმიერი და საერთაშორისო სამართლის შესაბამისი, იგი გარკვეულ კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს. რა არის ეს კრიტერიუმები? კრიტერიუმები არის შემდეგი, როგორც თქვენ ამას ალბათ სლაიდზე ხედავთ, ეს არის საჭიროება, ანუ საჭიროებით უნდა იყოს განპირობებული თავდაცვის უფლების განხორციელება, საფრთხე, რომლის წინააღმდეგაც ხორციელდება თავდაცვის უფლება, უნდა იყოს ყისიერი,
და ანუ საპასუხო ქმედება უნდა იყოს პეციერი. გარდა ამისა, საფრთხე უნდა იყოს ყოვლისმომცველი. და არ უნდა არსებობდეს მოქმედების სხვა გამოსავალი. რაც ნიშნავს იმას, რომ ეს საფრთხე უნდა იყოს იმდენად ყოვლისმომცველი და იმდენად იმწუთიერი, რომ მე სახელმწიფოს ამ საფრთხის მოსაგერიებლად არ უნდა რჩებოდეს რეალურად იმის დრო, რომ ეძებოს სხვა გამოსავალი და რეალურად იმ მომენტისათვის მის წინ არ უნდა იდგეს სხვა გამოსავალი, გარდა იმისა, რომ შეერღებული ძალითვე და ანუ ძალის გამოყენებით, ესე ვთქვათ, უპასუხოს მის წინააღმდეგ მომართულ საფრთხეს. ეს და მომდევნო ელემენტი, რომელიც თავდაცვის უფლებას უნდა ახასიათებდეს, ეს არის პროპორციულობა. პროპორციულობის ელემენტი ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი შემადგენელი ელემენტი არის თავდაცვის უფლების. იმიტომ რომ იმ შემთხვევაში თუ თავდაცვის უფლება განხორციელდება არაპროპორციულად, იგი მართლმადიდებლად და ლეგიტიმურად ვერ ჩაითვლება. რა პროპორციულობაზე არის საუბარი? ზოგადად მიიჩნევა, რომ როდესაც ხდება თავდაცვის უფლების გამოყენება და რეალურად თავდაცვის უფლების გამოყენება ხდება იმისთვის, რომ მოვიგერიოთ თავდასხმა. შესაბამისად, ჩვენს მიერ გამოყენებული ძალაც თავდაცვის უფლებისას უნდა იყოს მოგერიებაზე მიმართული. ანუ ჩვენი მიზანი უნდა იყოს თავდასხმის მოგერიება და შესაბამისად ძალაც უნდა იყოს იმ მოცულობის, იმ ზომის, რაც საჭირო არის თავდასხმის მოსაგერიებლად და არა ახალი თავდასხმის განსახორციელებლად. შესაბამისად, თუ ჩვენს წინააღმდეგ რომელიღაც პირობითად ბესახელმწიფო განახორციელებს შერეღებულ თავდასხმას და შედეგად თქვა ჩვენ საზღვარზე ერთ სოფელს დაბომბავს, ჩვენ ამის საპასუხოდ მთელი ბესახელმწიფოს დაბომბვა არ შეგვიძლია, რადგანაც ეს რეალურად პროპორციულობის პრინციპს დაარღვევს. შესაბამისად, თავდაცვის უფლების განხორციელებისას პროპორციულობა, როგორც ესეთი, არის ყველაზე მნიშვნელოვანი ელემენტი. რადგანაც იმ შემთხვევაში, თუ პროპორციულობა იქნება დარღვეული, თავდაცვის უფლება უკვე დაკარგავს თავის ლეგიტიმურ ხასიათს და იგი აღარ იქნება უკვე მართლმომიერი და სახეზე გვექნება საერთაშორისო სამართლის დარღვევა. რადგანაც თავდაცვისას გამოყენებული ძალა აუცილებლად და ნებისმიერ შემთხვევაში უნდა იყოს იმ საფრთხის და იმ თავდასხმის პროპორციული, რაც შეერაღებული, ანუ რის წინააღმდეგაც ჩვენი თავდაცვა არის მიმართული. სანამ პროპორციულობის ელემენტის ზუსტ დეტალურ განხილვაზე გადავალ, მინდა ორიოდე სიტყვით თქვა ის, რომ ელემენტი, რომელიც თავდასხმის მოხდენას უკავშირდება, ანუ თავდაცვის უფლების წარმოშობა, კონვენციურ დონეზე მართალი არის დამოკიდებული არის შეერაღებული თავდასხმის მოხდენაზე, ანუ ჯერ უნდა ქონდეს შეერაღებული თავდასხმის ფაქტი და ამის შედეგად სახელმწიფოს წარმოეშობა თავდაცვის უფლება, თუმცა საერთაშორისო ჩვეულებით სამართალი იცნობს ეგრეთ წოდებულ წინასწარი თავდაცვის უფლებასაც. ანუ რეალურად შეიძლება თავდასხმა ჯერ მომხდარი არ იყოს, მაგრამ საფრთხე იმისა, რომ თავდასხმა დღეს თუ არა ხვალ განხორციელდება, იყოს ძალიან აშკარა დადასტურებული. და შესაბამისად, სახელმწიფოს, რომლის წინააღმდეგაც თავდასხმის განხორციელების რეალური და იმწუთიერი საფრთხე არსებობს, შეუძლია განახორციელოს წინასწარი თავდაცვა და პირველი იერიში მიიტანოს იმ სახელმწიფოზე, რომლისგანაც ეს საფრთხე მომდინარეობს. თუმცა, როგორც ხო გითხარით, ეს არ არის კონვენციური ნორმა, ეს არის ჩვეულებით სამართლის ნორმა და მას წინასწარი თავდაცვის უფლებას უწოდებენ. რაც შეეხება პროპორციულობის პრინციპს, რომ დავუბრუნდეთ, როგორც უკვე გითხარით, პროპორციულობის პრინციპი არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე არსებითი პრინციპი, ანუ ელემენტი თავდაცვის უფლების. იმის შესახებ უფრო კონკრეტულად, თუ რას გულისხმობს პროპორციულობა, ჩვენ დაგვეხმარება ლიბანის ომის მაგალითის განხილვა და ასევე 11 სექტემბრის თავდასხმის განხილვა. ორივე შემთხვევაში, პირველ შემთხვევაში ისრაელს, ხოლო მეორე შემთხვევაში ამერიკის შეერთებულ შტატებს, რა თქმა უნდა, ჰქონდა იმის უფლება, რომ ჰქონდა თავდაცვის უფლება. თუმცა ორივე შემთხვევაში დარღვეულ იქნა პროპორციულობის პრინციპი. თუმცა ამის შესახებ ჩვენ უკვე ლექციის მომდევნო ნაწილში ვისაუბრებთ და შესაბამისად ლექციის მომდევნო ნაწილში ჩვენ საუბარს სწორედ თავდაცვის უფლების პროპორციულობის ელემენტით განვაგრძობთ.